მოგესალმებით, უფასო მეგობრებო. მეგონი ყველა ივში ვარ. ახლა თუ დაიწყო? დაიწყო. ერთი ადამიანი უკვე შემოგვიერთდა. მოგესალმებით, უფასო მეგობრებო. მე ვარ თინათი ბასილაია, შინაგანი ძალის ექსპერტი და ჩემი მისია არის, რომ მილიონობით ადამიანს დავეხმარო თავისი შინაგანი ძალის პოვნაში. გამარჯობა, სალო, ძალიან მიხარია შენი აქ ნახვა. მე გავაზიარებ ახლა ჯგუფებში ჩვენს ჩართვას და ეხლა დაგიბრუნდებით. სალო, შეგიძლია შენც გააზიარო შენს გვერდზე და ვინც გვერდებით ვაზიარებთ, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი შემოგვიერთდეს და მეტი ადამიანისთვის იყოს სასარგებლო ეს live ჩართვების, ასე ვთქვათ, 7 დღიანი სერია. დღეს არის მეხუთე დღე, უკვე მეხუთე დღე არის, რაც ყოველ დღე გამოდივარ Facebook Live-ში და ვიზიარებ ძალიან საინტერესო და ძალიან სასარგებლო ღრმა ფსიქოლოგიურ მეთოდს, ბაირონ კეითის სამუშაოს და მის მიხედვით მუშაობას ჩვენ სტრესულ ფიქრებზე, რომელიც ჩვენ ცხოვრებას უფრო სტრესულს ქმნის და ასე ვთქვათ, ვიზიარებს თუ როგორ უნდა გათავისუფლდეთ ამ სტრესული ფიქრებისგან. ამ მეთოდის დახმარებით. გავაზიარებ ახლა ამ ჩართვას ჯგუფებში. წამით, რომელი Facebook-იდან შემოვედი? ახლა აქედან. მეთქი ჩემი გვერდიდან ხო არ ვაკეთებ თქო. კაი გარემო არის, აქ კაი მუსიკებია ჩართული, ძალიან სასიამოვნო. ნამდვილად კომენტარებში დაწერეთ, ვინ ხართ, დღეს ვინ გვერდებით. ეს თქვენი პირველი ჩართვა არის, ნინი შემოგვიერთდა, ნინი გამარჯობა, ეს თქვენი პირველი ჩართვა არის, თუ ამ 5 დღის განმავლობაში იყავით ჩვენთან ჩართულები, რომ მომწეროთ, მაინტერესებს. გავაზიარე, ხო, всё, დაგიბრუნდით. ვაზიარებთ, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი შემოგვიერთდეს. მოკლედ როგორც თქვი, ვინც ახალი ვინც ახლები ხართ, ასე ვთქვათ, და დღეს შემომიერთდით პირველად. თქვენთვის ვიტყოდი, რომ ეს არის 7 დღიანი Facebook Live-ების სერია, სადაც ასე ვთქვათ, 7 დღის განმავლობაში ვირჩევთ ერთ სტრესულ სიტუაციას, კონკრეტულ ადამიანთან დაკავშირებით და ვმუშაობთ ამ სიტუაციის მიხედვით, ვიკვლევთ ჩვენ სტრესულ ფიქრებს, რომელმაც შექმნა ის სიტუაცია ისეთად, როგორადაც შექმნა, ანუ სტრესულად, უსიამოვნოდ, შეიძლება გაგვაბრაზა, შეიძლება გული გვატკინა, შეიძლება იმედი გაგვიცრუა და აი ამ ფიქრებს ვიკვლევთ და თავისუფლდებით ამ ფიქრებისგან, რომ დავინახოთ სინამდვილეში რა მომხდარა და გავთავისუფლდეთ, გავხსნათ ჩვენი გული, გავხსნათ ჩვენი გონება უფრო მეტად, მეტი სიცხადე შემოვიტანოთ ჩვენს ფიქრებში, იმაში თუ რის იგჯერა რა არის სინამდვილეში მართალი და გავთავისუფლდეთ სტრესისგან. და მეც თქვენთან ერთად ასე ვთქვათ მუშაობ, დემონსტრაციას ვაკეთებ, აი როგორ შეიძლება რომ ამ მეთოდის დახმარებით ჩვენ ვიმუშაოთ და ასე ვთქვათ მეც ავარჩიე ჩემი სტრესული სიტუაცია, რომელიც უკავშირდება ასე ვთქვათ იყო რამდენიმე კვირის წინ ეს სიტუაცია, ვინც იყო ჩართული წინა დღეებში მათ ეს სიტუაცია უკვე იციან, მაგრამ ვინც ახალი არის, მათთვის ვიტყვი რომ ავარჩია ასე ვთქვათ უფრო მარტივი სიტუაცია, რადგან დემონსტრაციისთვის უფრო ესეთი იოლი ყოფილიყო ამ სიტუაციაზე მუშაობა, რა თქმა უნდა ბაირონ კეითის სამუშაო შეგვიძლია ავირჩიოთ უფრო რთული, ძალიან ესეთი მტკივნეული სიტუაციების გადასამუშავებლად. ძირითადად ასეთ სიტუაციებზე მუშაობ ხოლმე მე ჩემს კლიენტებთან და ეს არის ძალიან ღრმა, ძალიან ძლიერი და ისეთ შედეგებს გვაძლევს იმხელა გაცნობიერებები, იმხელა თავისუფლება შემოდის ჩვენში იმხელა სიმშვიდე, რომ აი არ ვიცი, უბრალოდ აღფრთოვანებული ვარ, ამდენად ყველაფერი შეიძლება ერგებოდეს, ეს არის ჩვეულებრივი ინსტრუმენტი. ვისთვისაც პირველად იგებთ აი ამ ინსტრუმენტის შესახებ, ვიტყოდი რომ ბაირონ კეითი არის თვითონ აი ამ ინსტრუმენტის შემქმნელი, ამერიკელი ქალბატონი, არაჩვეულებრივი საოცარი, რომ
მომთანაც მე ორჯერ ვიყავი მის სამუშაო სკოლაში ვისწავლე მისი მეთოდი და საქართველოში ჩამოვიტანე ქართველებისთვის, ქართულად თარგმნე მისი წიგნი და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მალე გამოვა და დაიბეჭდება ეს წიგნი, გიყვარდეს ის რაც არის და ქართველი მკითხველიც მას მალე გაიცნობს და შეიყვარებს. და თვითონ აი ჩემ სიტუაციას, რომელიც ავარჩიე, რაც შეეხება, ეს სიტუაცია არის რამდენიმე კვირის წინ კაფეში და ესე იგი ეს არის კაფე, რომელსაც ძალიან ხშირად სტუმრობ ხოლმე და შევდივარ და ეს მიმტანი, რომელიც ხშირად არის ხოლმე მორიგე, რაღაცნაირად უხეშად მესალმება, გამარჯობა რაღაცნაირად უხეშად და რას შეუკვეთავთ, ну, ჩემთვის არ ვიცი, მე ესე აღვიქვიათ და უხეში შედიყო და არა ისე როგორც წესით სურვილი გვიჩნდება, რომ მოგვემსახურონ ხოლმე. და ამ შემთხვევაში მე ეს სიტუაცია ავირჩიე და ამ სიტუაციის მიხედვით შევავსე სამუშაო ფურცელი, რომელიც ესე გამოიყურება. სამუშაო ფურცელი ეს არის ბაირონქეითის სამუშაოს ასეთი ინსტრუმენტი, ასე ვთქვათ, ფურცელი, რომლის შევსების ინსტრუქციებით შეგიძლიათ ნახოთ ამ ბმულზე. ახლა დაგიკოპირებთ ამ ბმულს. რომ ვინც დღეს გვიერთდება, თქვენ შეგიძლიათ ამ გვერდზე გადახვიდეთ ამ საიტზე. ჩამერთო Facebook-ზე. ხო, ამ გვერდზე შეგიძლიათ შეხვიდეთ. და ასევე ნახავთ წინა 4 დღის ჩანაწერებს და მეორე დღის ჩანაწერში შეგიძლიათ თქვენც შეავსეთ ეს სამუშაო ფურცელი თქვენ სტრესულ სიტუაციაზე ჩემთან ერთად და სამუშაო ფურცელიც ამ საიტზევე შეგიძლიათ რომ გადმოწეროთ. რაც შეეხება დღევანდელ სტრესულ სიტუაციას, ანუ სტრესულ ფიქრს, გუშინ და გუშინ წინ ორი ფიქრი, ასე ვთქვათ, დავამუშავე, ორი ფიქრისგან გავთავისუფლდი და ეს სიტუაცია დღეს რო უყურებ, პრინციპში უკვე ძალად დაკარგა ამ სიტუაცია და ჩემთვის ისეთი სტრესული არ არის, მაგრამ მე მაინც გავაგრძელებ კიდევ ორი ორი ფიქრზე მუშაობას დღეს და ხვალ და თქვენთან ერთად ამ ფიქრზე ვიმუშავებ. დამწერეთ ჩეტში ვის გაქვთ სამუშაო ფურცლების შევსებული, შესაძლებელია თქვენ წინა ჩარტებშიც იყავით, რომ ვიცოდეთ თუ ყავს ესეთი მსმენელი დღეს და თუ არ გაქვთ სამუშაო ფურცელი შევსებული, უბრალოდ აწერეთ რომ არ მაქვს შევსებული, რომ ვიცოდე რომ არ გაქვთ შევსებული. ვალდებით თქვენს პასუხებს. თუ შევსებული გაქვთ, მომწერეთ რომ შევსებული მაქვთ, თუ არ გაქვთ შევსებული, მომწერეთ რომ არ გაქვთ შევსებული. რომ ვიცოდე. კარგი. რაც შეეხება თქვენ ჩემს ფიქრს, თუ თქვენ სამუშაო ფურცელი არ გაქვთ შევსებული, შეგიძლიათ ჩემნაირ ფიქრზე იმუშაოთ, ჩემთან ერთად, როდესაც ასე ვთქვათ, მომისმენთ თქვენ. ეს ჩემი, მესამე პუნქტში, რა ხდება ზოგადად, როდესაც სამუშაო ფურცელს ვავსებთ, ვირჩევთ ადამიანს და სტრესულ სიტუაციას, ვიზეთ ან გაბრაზებული ვართ, ან ნაწყენი ვართ, ან გული გვეტკინა, ან გაგვაღიზიანა, ან უბრალოდ ვერ ვიღებთ და ვერ პატიობთ, ასე ვთქვათ, ბოლომდე არ არის ჩვენთვის მისაღები ადამიანი. და მესამე პუნქტი არის ასეთი, რომ აი ამ სიტუაციაში ეს ადამიანს რა რჩევას მივცემდით. როდესაც ის აკეთებს იმას, რასაც აკეთებს, ან არის ისეთი როგორიც არის, ან გვეუბნება იმას, რასაც გვეუბნება, შეიძლება გვაბრაზებდეს, შეიძლება უყურადღებო იყოს, შეიძლება არ იყოს მზრუნველი, შეიძლება უხეში იყოს, შეიძლება არ ვიცი აგრესიული იყოს და ჩვენს შეიძლება ჩვენს მოლოდინს არ ამართლებდეს და ამ სიტუაციაში რა რჩევას მივცემდით სხვა ადამიანს. და ეს არის ძალიან საინტერესო რომ ხშირად, როდესაც ასე ვთქვათ, გულის სიღრმეში ყველანი სხვა ადამიანებს ვაძლევთ ხოლმე რჩევებს, რომ ისინი როგორები უნდა იყვნენ ჩვენთან მიმართებით, ან რას უნდა აკეთებდნენ, რამდენად ხშირად უნდა გვირეკავდნენ, ან რამდენად ხშირად უნდა ასე ვთქვათ, ურთიერთობდნენ ჩვენთან, ან რამდენად უნდა ვუყვარდეთ, ან რამდენად თბილები უნდა იყვნენ, ან რამდენად გახსნილები უნდა იყვნენ და ასე შემდეგ ურთიერთობაში და შეიძლება რეალობა იყოს ის რომ ეს ადამიანი ამ შემთხვევაში ეს მიმტანი იყო რაღაცნაირი ძალიან ნეიტრალურიც ცოტათი უხეში ასე ვთქვათ არ იყო ყურადღებიანი თავისი კლიენტების მიმართ ანუ ეს იყო რეალობა და ჩემი მოლოდინი იყო რომ ის უნდა ყოფილიყო ყურადღებიანი და ის არ უნდა ყოფილიყო უხეში ანუ რეალობა იყო ისეთი როგორც იყო და მე ჩემი ფიქრი ჩემ წარმოდგენით რეალობას დავუპირისპირდი და რეალობასთან კამათი
დავიწყე და ყველანაირი სტრესი ჩვენ ცხოვრებაში ჩნდება მაშინ, როდესაც არ ვიღებთ რეალობას და არ ვიღებთ ადამიანებს ისეთებად, როგორებიც არიან და ვცდილობთ, რომ გაუცნობიერებლოთ ისინი შევცვალოთ, ან ისინი გარდავქმნათ, ან გადავდივართ ფანტაზიებში, რომ ის ესეთი არ უნდა იყოს, სხვანაირად უნდა იქცეოდეს და შიგნიდან რაღაცნაირად ვიძაბებით თავს უსიამოვნოდ გრძნობთ, სტრესი იქმნება და რაღაცნაირად ჩვენ თავს აღარ ვეკუთვნით ხოლმე და აღარ ვართ თავისუფლები და ლაღები. და ზუსტად ესეთ შემთხვევაზე ძალიან კარგად ხსნის სამი საქმე, რომელსაც წინაზე ჩართვაზე ვისაუბრეთ, დღესაც მოკლედ განვიხილავ. ეს არის, ჩემი საქმე, შენი საქმე, უფლის საქმე. სამყაროში არის მხოლოდ სამი საქმე. ჩემი საქმე, შენი საქმე, სხვა ადამიანების საქმე და უფლის საქმე და რას ნიშნავს ეს, რომ ჩემი საქმე არის ჩემი ფიქრები, ჩემი შეხედულებები, ჩემი ცხოვრება, ჩემი გადაწყვეტილებები, ჩემი მოქმედებები და ასე შემდეგ. ანუ რაც ჩვენი კონტროლის ზონაში არის. შენი საქმე, სხვა ადამიანების საქმე, ეს არის მათი ფიქრები, მათი შეხედულებები, მათი ცხოვრების წესი, მათი მოქმედებები, პირიქით მათი უმოქმედობა, ანუ ყველაფერი, რასაც სხვა ადამიანი ეკეთებს თავის ცხოვრებაში, ხოლო უფლის საქმე არის ის, რაც ადამიანის ძალას აღემატება, მაგალითად ადამიანის გარდაცვალება, რამდენი ხანი იცხოვრებს ადამიანი, ამინდი, სტიქიური უბედურება და ასე შემდეგ. და როდესაც ჩვენ გადავდივართ ფიქრებით სხვა ადამიანის საქმეში, ან უფლის საქმეში, ამ დროს კარგავთ სიმშვიდეს, ამ დროს კარგავთ თავისუფლებას, ამ დროს ჩვენ შემოდის სტრესი, რადგანაც გადავედით იქ, სადაც ჩვენი საქმე არ არის, გადავედით იქ, სადაც ჩვენი კონტროლის ზონა არ არის და ვცდილობთ, რომ გავაკონტროლოთ ის, რაც ჩვენი არ არის, ასე ვთქვათ. და ამ შემთხვევაში სამწუხაროდ ჩვენში არც ისე სამწუხაროდ ალბათ ჩვენში ჩნდება სტრესი, სიგნალი, ასე ვთქვათ, რომ საკუთარ თავთან დავბრუნდეთ და მივხვდეთ, ვის საქმეში ვართ ჩვენ. მაგალითად, როდესაც შეიძლება შეყვარებული შემთხვევაში, მეუღლის შემთხვევაში თუ გაქვთ ფიქრები, რომ ის უფრო ყურადღებიანი, უფრო თბილი უნდა იყოს, ის უფრო მზრუნველი უნდა იყოს, ის უფრო ხშირად უნდა გამოხატავდეს, რაც გრძნობს ჩემს მიმართ, ის საჩუქრებს უნდა მშუქნიდეს და ასე შემდეგ. ამ დროს ვართ მის საქმეში. და ასე ვთქვათ, ფიქრებით ვცხოვრობთ მისი ცხოვრებით, რას უნდა აკეთებდეს ის ჩვენთან მიმართებით, მაგრამ ჩვენ გვავიწყდება ჩვენ რას ვაკეთებთ ჩვენ თავთან მიმართებით, ან მასთან მიმართებით და ესეთ დროს საერთოდ არც იქით ვართ და არც აქეთ ვართ და ვართ გაბრაზებულები გულმატკენები, მაგრამ სინამდვილეში ვართ გაბრაზებულები ან გულმატკენები საკუთარ თავზე. ასევე ჩემ შემთხვევაში ეს სიტუაცია ეხება ანს და როდესაც მეც ვფიქრობდი, რომ ის უფრო ყურადღებიანი უნდა იყოს, ან უფრო თბილი უნდა იყოს, ან მას უნდა უხაროდეს თავის კლიენტების დანახვა, ის რაღაცნაირად ხალისით უნდა ემსახურებოდეს კლიენტებს, მე გადავდივარ მის საქმეში, რომ როგორი უნდა იყოს ის, რას უნდა აკეთებდეს ის და მე აღარ ვარ ჩემს საქმეში, მე რას უნდა ვაკეთებდე ამ მომენტში, ან როგორ უნდა ვგრძნობდე თავს. მოკლედ, ჩემი მესამე პუნქტის ფიქრი არის ესეთი, მთლიანად წავიკითხო და შემდეგ ერთ-ერთ ფიქრს ავარჩევ, რომელზეც ვიმუშავებ, რომ ესე იგი, რა რჩევას მივცემდი ამ სიტუაციაში მას, რომ ის არ უნდა იყოს უხეში, ის კლიენტების მიმართ ყურადღებიანი უნდა იყოს და ის ხალისით უნდა ემსახურებოდეს თავის კლიენტებს. რამდენად ხშირად გქონიათ, ან თუ გქონიათ ესეთი ფიქრი, დაუშვათ, როდესაც შედიხართ მაღაზიაში, ან კაფეში, ან რესტორანში, ან ნებისმიერ დაწესებულებაში, სადაც თქვენ გემსახურებიან და თუ გქონიათ ესეთი განცდა, განსაკუთრებით საქართველოში, რომ უფრო ყურადღებიანები უნდა იყვნენ კლიენტების მიმართ, უფრო კარგად და ხალისით უნდა ემსახურებოდნენ, უხეშები არ უნდა იყვნენ. დაწერეთ ჩატში თქვენ შემთხვევაში თუ ყოფილა ესეთი სიტუაცია და საქართველოში შეიძლება ყოფილიყო, ესეთი რამ ხშირად გვხდება ხოლმე. მასე შესაძლოა არც ფრენა იყოს ადამიანის საქმე, მაგრამ დავფრინავთ, არც სწრაფად სიარული, მაგრამ გამოვიგონეთ ავტომობილები და შესაძლოა ბევრი რამე მოვიფიქროთ. ერთ დროს რომ აღემატებოდა ინტერესდა. ხო, საინტერესო არის, საინტერესო ხედვა არის, თუმცა არის რაღაც ამინდს, არ ვიცი, შეიძლება რაღაც 1000 წრეულის შემდეგ ამინდზე ზეგავლენაც მოვახდინოთ და შევცვალოთ, თუმცა ეს არის ის კაცმა არ იცის. აი შეიძლება გავიხანგრძლივოთ წლები, მაგრამ ის რაც დღეს ამ მომენტში ადამიანის შესაძლებლობას აღემატება, ეს არის უფლის საქმე. ხო, დაწერეთ შეება თქვენს გქონიათ მსგავსი სიტუაცია და როდესაც მე გამოვიკვლევ ამ ფიქრს, მე მაგალითად ავირჩევ ამ ფიქრს, რომ ის არ უნდა იყოს უხეში, რისიც იმ მომენტში მჯეროდა და რაც, ასე ვთქვათ, რეალობას ეკამათებოდა, ანუ რეალობა იყო ის, რომ ის იყო ისეთი, როგორიც იყო და ჩემი ფიქრი იყო, რომ ის არ უნდა იყოს უხეში და მე არ მივიღე ისეთად, როგორიც იყო და აქედან გამომდინარე ჩემში გაჩნდა სტრესი. და თქვენც ჩემთან ერთად რომ იმუშაოთ და უფრო საინტერესო რომ იყოს, უფრო ჩართულები რომ იყოთ, თქვენც გაიხსენეთ
თქვენი ცხოვრებიდან ისეთი მომენტი, როდესაც ვიღაც იყო თქვენთან არც ისე ზრდილობიანი, ან იყო უხეში, ან არც ისე თბილი და თქვენში გაჩნდა ფიქრი, რომ ის არ უნდა იყოს უხეში. ანუ მომენტი, როდესაც თქვენი საყვარელი ადამიანი, ახლობელი ადამიანი, ან უბრალოდ არც ისე ახლობელი ადამიანი იყო უხეში და არც ეს ზრდილობიანი თქვენთან ურთიერთობაში და თქვენ გქონდეს ეს ფიქრი, რომ ის არ უნდა იყოს უხეში. ანუ ის არ უნდა იყოს ისეთი, როგორიც ეხლა არის ამ მომენტში. და თუ უკვე გაიხსენეთ ჩატში დაწერეთ, რომ გაქვთ ესეთი სიტუაცია, შეგიძლიათ იაქტიუროთ და დაწეროთ კომენტარები, ამაში თუ არაფერი არ არის. Პირიქით უფრო საინტერესო გახდება პროცესი და მეც მეცოდინება, რომ თქვენც, ასე ვთქვათ, იღებთ სარგებელს აი ამ ჩართვებისგან და ამ მუშაობისგან. Ინციან შტატებში ყველგან მაღაზიაში იქნება თეატრის ალაროში თუ სხვაგან ნებისმიერ ადგილ საქართველოს თუდი მომსახურეობა ევროპას არ აუშავს. აი შენ შეგიძლია გაიხსენო მომენტი, როდესაც თუდი მომსახურეობა იყო ან კაფეში, ან რესტორანში, ან ნებისმიერ დაწესებულებაში და შენც გქონდა განცდა, რომ ის არ უნდა იყოს უხეში. ანუ ეს მიმტანი შეიძლება იყოს კონსულტანტი იყოს, ან ოპერატორი, ნებისმიერ ადამიანი და გქონდა ფიქრი, რომ ის არ უნდა იყოს უხეში. და ჩვენ ამ ფიქრს გამოვიკვლევთ ერთად და რას ნიშნავს გამოკვლევა, რომ ფიქრის რისიც უჯეროდა იმ სიტუაციაში და რამაც შექმნა სტრესი, კითხვის ნიშნის ქვეშ ვსვავთ, რომ მართალი არის ის რისიც მჯერა, მართალი არის ის ფიქრები, რომლებიც მოდის და მე ვიჯერებ და ჩვენ აღმოვაჩენთ ზოგადად თუ საკუთარ თავზე ვმუშაობთ, რომ ფიქრები არ არის პირადული, ასე ვთქვათ, ისინი მოდიან იმისთვის რომ წავიდნენ და რა იმისთვის რომ დარჩნენ და ეს ძალიან საინტერესო პროცესი არის რომ გავაცნობიეროთ რომ ჩვენ არ ვართ ჩვენი ფიქრები და ზოგჯერ ეს ფიქრები როგორ გვათამაშებს, ხან წარსულში გადაგვიყვანს, ხან მომავალში გადაგვიყვანს და რეალობას ვაკარგვინებს, რეალობის შეგრძნებას, აქ და ამჟამად ყოფნის შეგრძნებას, სადაც არის სიმშვიდე, ჰარმონია, ბედნიერება და ეს მეთოდე ზუსტად აქ და ამჟამად გვაბრუნებს, რომ ჩვენ შევძლოთ საკუთარ თავში ძალა ვიპოვოთ, რომელიც ჩვენს ფიქრებს მივეცით და შემდეგ ეს ფიქრები გვაკონტროლებდნენ. კარგი, მე დავიწყებ უკვე მუშაობას და ვინც ახლა უყურებთ ამ ჩანაწერში უსმენთ, შეგიძლიათ თქვენ ჩემთან ერთად იმუშაოთ და მოძებნოთ თქვენს ცხოვრებაში ის მომენტი, როდესაც ვიღაც იყო თქვენთან მიმართებით უხეში, ან არც ის ზრდილობიანი და თქვენ გქონდათ ფიქრი, რომ ის არ უნდა იყოს უხეში. მეც მე ჩემი სიტუაცია მაქვს და დავბრუნდეთ იმ მომენტში, როდესაც ეს ხდებოდა იმ დროში, იმ სიტუაციაში, შეგიძლიათ თვალები დახუჭოთ, მე თვალებს დავხუჭავ, ასე უფრო კარგად კონცენტრირდები და მეც ბრუნდები იმ მომენტში, როდესაც შევდივარ კაფეში და ვხედავ, რომ არის ის მიმტანი, რომელიც ხშირად არის მორიგე და ის მესალმება უხეშით გამარჯობა და რას შეუკვეთავთ რაღაცნაირად ესე უხეში ტონით თუ უხეში სახით ჩემთვის ასე ვთქვათ სუბიექტურად ასე მესალმება და ამ მომენტში ჩემს შემოდის ფიქრი რომ ის არ უნდა იყოს უხეში და პირველი შეკითხვა არის რომ ისიც გუჯერა მართალია ეს და ამ შემთხვევაში მართალია ეს რომ ის არ უნდა იყოს უხეში და პასუხობთ კი ან არა. ოღონდ არ ვჩქარობთ და ვუსმენთ საკუთარ თავს, რომ როდესაც იყო ადამიანი უხეში, მართალია რომ ის არ უნდა იყოს უხეში, როდესაც ის უხეში არის. ჩემ შემთხვევაში მართალია რომ ის არ უნდა იყოს უხეში. შემთხვევაში მოვიდა პასუხი, რომ არა, მართალი არ არის, რომ მას შეუძლია იყოს ისეთი, როგორიც არის და მე ეს არ მეხება. ანუ აქ შეიძლება მოგვივიდეს ან კი ან არა, ანუ რომ ან მართალი არის, რომ ის არ უნდა იყოს უხეში, ან ეს არ არის მართალი. ჩემ შემთხვევაში პასუხი იყო არა. და თუ ჩვენში შემოდის პასუხი კი, რომ კი მართალი არის, რომ ის არ უნდა იყოს უხეში, ან ის უნდა იყოს ყურადღებიანი, ან ის უნდა იყოს ბრუნველი და ასე შემდეგ სიტუაციიდან გამომდინარე, თუ ასეთი ფიქრი გვაქვს, თუ პირველ შეკითხვაზე გვაქვს დადებითი პასუხი, შემდეგ მეორე შეკითხვაზე გადავდივართ. ჩემ შემთხვევაში ამ შეკითხვაზე აღარ გადავალ, რადგანაც მე უკვე ჩემი პასუხი უკვე არა არის, მაგრამ თქვენ ვინც ახლა მუშაობთ ამ ფიქრზე,
ისევ დაბრუნდით იმ მომენტში, იმ სიტუაციაში, იმ ადამიანთან, ყველაფერი ისე ხდება, როგორც ხდება და შეგიძლიათ აბსოლუტურად იცოდეთ, რომ ეს მართალია, რომ ის არ უნდა იყოს უხეში. რომ შეგვიძლია აბსოლუტურად ვიცოდეთ, რომ ეს მართალია, რომ ის არ უნდა იყოს უხეში. და ვუსმენთ ჩვენს თავს, ველოდებით იმ პასუხს, რომელიც ჩვენში შემოდის, ვცდილობთ, რომ არ გამოვიცნოთ და არ ვიჩქაროთ, ასე ვთქვათ. რადგან პასუხი მოდის შიგნიდან და ჩვენ ვცდილობთ, რომ ასე ვთქვათ, გადავასწროთ, ასე ვთქვათ, ჩვენს იმ განცდებს, რაც ჩვენში შიგნით არის, ამ შემთხვევაში ჩვენი ეგო პასუხობს და ჩვენი გონება ცდილობს, რომ ასე ვთქვათ, სადავეები ხელში დაიჭიროს და ის გული, ის ჩვენი არსი, რომელიც შიგნით არის, შეიძლება ის იფარებოდეს და მან თავის სიმართლე ვეღარ იპოვოს. ცლის დავივიწყე, ეგ ამბავი და რაც მინდოდა ხა ამის გახსენება და ამაზე ფიქრი. შეგიძლია არ გაიხსენო და შეგიძლია არ იფიქრო. თუმცა ერთ კაფეში მივედი, შესაბამის შენიშნა მეორედ, რომ ესე იგი მივედი, აღარ შემლიშვა. შენ არ მოგემსახურებით, არაჩვეულებრივი სიტუაცია არის ეს, რომ გადამუშავე ხო ჩემთან ერთად და ნახოთ რა შეგვიძლია ვიპოვოთ სინამდვილეში რა შეიძლება დავინახოთ ამ სიტუაციაში. რომ როდესაც გეუბნება, რომ ესე იგი შენ არ მოგემსახურებითო, ამ მომენტში შეგიძლია რომ აბსოლუტურად იცოდე, რომ ეს მართალია, რომ ის არ უნდა იყოს უხეში და აქ ისე იმხელა თავისუფლება შეიძლება ვიპოვოთ, რომ ჩვენ შეგვიძლია ადამიანებს მივცეთ უფლება, რომ იყვნენ უხეშები, იყვნენ ისეთები, როგორებიც არიან და ჩვენ ამაზე არ გქონდეს რეაქცია და რეალურად ეს ჩვენ არ გვეხება. თუ ადამიანი არის გაბრაზებული, ხო, და გვეჩხუბება, შეგვიძლია აბსოლუტურად ვიცოდეთ, რომ ეს მართალია, რომ ის ჩვენზე არის გაბრაზებული, ან ჩვენ გვეჩხუბება, როდესაც თქვენ ეჩხუბებით სხვა ადამიანებს. აბსოლუტურად შეგიძლიათ აბსოლუტურად იცოდეთ, რომ თქვენ მათ ეჩხუბებით და არა საკუთარ თავს და ეს ამან შეიძლება ძალიან ბევრი რამ გაგვაცნობიერებინოს, რომ როდესაც ჩვენ ვიღაც გვეჩხუბება, ან ჩვენ ვიღაცის ვეჩხუბებით, შეიძლება ჩვენ საერთოდაც არ ველაპარაკებით მას და სინამდვილეში ჩვენ საკუთარ თავს ველაპარაკებით, ან ადამიანი, რომელიც გაბრაზებულია, განრისხებულია, შეიძლება პირიქით თავის თავზე ბრაზობს და ჩვენ არ გვეხებოდეს. ეს უდიდეს თავისუფლებას გვაძლევს, თუ ჩვენ შეგვიძლია, რომ ადამიანები მივიღოთ ისეთებად, როგორებიც არიან და ჩვენ საკუთარ თავზე არ მივიღოთ მათი განცდები, მათი ემოციები, მათი შეხედულებები, მათი განწყობები და ასე შემდეგ. კარგით, როდესაც მეორე შეკითხვას პასუხობთ, კი ან არათი, გადავდივართ მესამე შეკითხვაზე, რომ როგორ რეაგირებ, რა ხდება, როდესაც მჯერა ფიქრის, რომ ის არ უნდა იყოს უხეში. ან როდესაც რაღაც ფიქრი მოგდის, რისიც გჯერა, რომ მაგალითად უფრო კარგი ამინდი უნდა იყოს, ან ჩვენ საყვარელ ადამიანს უნდა ვუყვარდე, ან მან არ უნდა მიმატოვოს, ან უნდა მისმენდნენ, როდესაც ვიღაც გვაწყვეტინებს საუბრის დროს და მან უნდა მომისმინოს, ბოლომდე უნდა დამამთავრებინოს სათქმელი და ასე შემდეგ. ან ნებისმიერ სიტუაციაში, როდესაც რაღაც ფიქრი შემოდის ჩვენში, როგორ რეაგირებ, რა ხდება, როდესაც ამ ფიქრის მჯერა. ჩემ შემთხვევაში როგორ რეაგირებ, რა ხდება, როდესაც მჯერა ფიქრის, რომ ის არ უნდა იყოს უხეში. და ამ შემთხვევაში მეც მოვისმენ საკუთარ თავს, როგორ რეაგირებ, რა ხდება. ან რაღაცნაირ წინააღმდეგობას ვგრძნობ, ბრაზდები, ვღიზიანდები, განვიკითხავ და ვაკრიტიკებ მას, რომ ფიქრობ, რომ ის კარგად არ ასრულებს თავის საქმეს. რაღაცნაირ ბრაზდები, სხეულში ვგრძნობ რაღაცნაირ წინააღმდეგობის განცდას, რომ თითქოს ის არის ისეთი როგორიც არის და ჩემი ხეში არ უნდა იყოს, ანუ ავიღებ მას და რაღაცნაირი წინააღმდეგობის განცდა, არ ვიცი, სხეულებრივად ეს როგორ შეიძლება აღწერო ან გამოხატო, მაგრამ რაღაც წინლო თითქოს არ გიშვებს, ასე ვთქვათ, ესეთ სხეულებრივი, ასე ვთქვათ, ესეთი სხეულებრივი შეგრძნება მეუფლება ამ დროს გულმკერდის არეში. კიდე როგორ რეაგირებ, რა ხდება, როდესაც მჟერა და თქვენს შემთხვევაში პასუხობთ და შეგიძლიათ თქვენი პასუხები კომენტარებში დაწეროთ, რომ როგორ რეაგირებთ, რა ხდება, როდესაც გჯერათ ფიქრის, რომ ის უხეში არ უნდა იყოს. ის უხეში არ უნდა იყოს, როგორ რეაგირებ, რა ხდება, როდესაც ამ ფიქრის მჯერა გადავდივარ მის საქმეში, რომ როგორი უნდა იყოს ის, როგორ უნდა იმსახურებოდეს თავის კლიენტებს და რა არის რეალობა, ამას ვადარებ და ბრაზდები. მეც უხეში და ცივი ხდები, ცივად ვესალმები, არ ვუღიმი.
რაღაცნაირად შიგნიდან თითქოს ვიწყენ, ანუ რაღაც მოვიწყინეს ამ დროს რაღაცნაირი მოწყენილობის განცდა მეუფლება, რომ რატომ არის უხეში, რამე დავაშავე, რამე ისეთი არ ვქენი, დაუშვათ რა მხრი რამე პრობლემა არის ჩემში, ანუ საკუთარ თავში გადავდივარ ფიქრებით, ანუ თითქოს ჩემ თავს უღმავდები და ვეძებ პრობლემას, მე რატო გამოვიწვიე ეს. ანუ ჩემ თავზე ვიღებ ამ განცდას და აი ამ რეაქციას, რომ მე როგორ გამოვიწვიე, ანუ ჩემში ვეძებ ამ პრობლემას. ამ დროს კიდე როგორ რეაგირებ რა ხდება, როდესაც ვჯერა ამ ფიქრის, რომ ის არ უნდა იყოს უხეში, აი ამ გაბრაზებას გრძნობ, მეც მეშლება ნერვები. კიდე როგორ ვექცევი საკუთარ თავს, როცა ვჯერა ფიქრის, რომ ის არ უნდა იყოს უხეში. ან საკუთარ თავს ვეღარს აღვიქავ და ვეღარს ვამჩნევ. ანუ თავიდან ბოლომდე ვარ მის საქმეში, რომ ის როგორი უნდა იყოს, როგორ უნდა მეპყრობოდეს, როგორ უნდა მელაპარაკებოდეს და მე სად ვარ, თითქოს ვიკარგებ იმ სიტუაციაში. თითქოს მისი დამოკიდებულება, სხვა ადამიანის დამოკიდებულება უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ის დამოკიდებულება, რაც იმ მომენტში მე შეიძლება მქონდეს. რაღაც თითქოს სხვა ადამიანი დგება ჩემზე წინ. არ აქვს მნიშვნელობა, ვინ შეიძლება იყოს, უბრალოდ ახლობელი, შორეული, უბრალოდ სხვა დგება წინ და თითქოს მის განწყობას თუ მის დამოკიდებულებას უფრო დიდი პრიორიტეტი ენიჭება, ასე ვთქვათ. ესე დროს, ანუ ესე ვეცევი ჩემს თავს, თითქოს უკანა ფლანგზე ვაყენებ ამ დროს. როგორ რეაგირებ, რა ხდება, ეს უხეში არ უნდა იყოს. თითქოს ვცდილობ, რომ ის გავაკონტროლო, რომ ვაკონტროლებ, ხო. და ანუ მეც ვაიგნორებ, ცივი ვხდები და ამით მე მანიპულირებ, რომ იცი, ან მეც არ გაგიღიმე და ეს ნიშნავს, რომ შენ იყავი უხეში. ანუ შენ და შეიცვალო და სანამ შენ არ გახდები თბილი, თითქოს მეც არ გავხდები თბილი და მე არ გაგიღიმებ. აი თითქოს ესეთი ქვეტექსტით, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობ გაუცნობიერებლად იმ მომენტში. ფიქრებში ანუ ამ შემთხვევაში ჩვენი მიზანია ის რომ გავთავისუფლდეთ ამ ფიქრისგან, ოღონდ ამ გავთავისუფლდებით ჯერ უნდა კარგად დავინახოთ ამ ფიქრთან ერთად როგორები ვართ. როდესაც ამ ფიქრის ჯერა რა ხდება ჩვენ ცხოვრებაში, როგორ რეაგირებთ, როგორ ვექცევით ჩვენს თავს, როგორ ვექცევით სხვა ადამიანებს, რას ვეღარ ვაკეთებთ, რას ვეღარ ვამჩნევთ, როგორია ჩვენი ცხოვრება ამ ფიქრთან ერთად. ანუ კარგად შევდივართ ჯერ პირველ რიგში ამ ფიქრში, რომ დავინახო მე ამ ფიქრთან ერთად როგორი ვარ, მე ამ ფიქრთან ერთად ვინ ვარ. და როდესაც გვჯერა ჩვენი ფიქრები, ჩვენ იძულებულები ვართ ამ ფიქრების მიხედვით ვიცხოვროთ და ვიმოქმედოთ და თავიდან ბოლომდე მათი გავლენის ქვეშ ვართ. და პირველ რიგში ამ ყველაფერს კარგად, ასე ვთქვათ, ვაცნობიერებთ, აი ამ მესამე შეკითხვის დახმარებით, რომ როგორ რეაგირებ, რა ხდება, როდესაც ვჯერა ამ ფიქრს, შემ შემთხვევაში, რომ ის არ უნდა იყოს უხეში. შემდეგ, როდესაც აი ზუსტად ამ მესამე შეკითხვას კარგად ასე ვთქვათ, სიღრმისეულად გავცემთ პასუხს და მოვუსმენთ ჩვენს თავს, გადავდივართ მეოთხე შეკითხვაზე, რომელიც უკვე გვათავისუფლებს. აი ზუსტად შენ რაც იკითხე, რომ ჩვენი ამოცანა არ არის ამ ფიქრებისგან გათავისუფლება, აი ზუსტად აი ეს მეოთხე შეკითხვა ჩვენ გათავისუფლებს, რომ იგივე რეალობაში, იგივე მომენტში, როდესაც ყველაფერი ისე არის, როგორც არის, ყველაფერი ისე ხდება, როგორც ხდება, ისიც ისეთია, როგორც არის, ჩემ შემთხვევაში შევდივარ მეც კაფეში, ანუ მიმტანი მესალმება ისე როგორც მესალმება, მეკითხება იმ ტონის როგორც მეკითხება, იგივე სიტუაციაში ვინ ვიქნებოდით იმ ფიქრის გარეშე, რომ ის არ უნდა იყოს უხეში. ანუ როცა ადამიანი უხეში არის, ვინ ვიქნებოდი იმ ფიქრის გარეშე, რომ ის უხეში არ უნდა იყოს. და აქ ძალიან დიდი თავისუფლება შემოდის, მე ჩემ შემთხვევაში ვიპასუხო და მე გავაგზავნებ ამაზე საუბარს. რომ იგივე მომენტში შენ შემთხვევაში, როდესაც გეუბნება, რომ ესე იგი თქვენ აღარ მოგემსახურებითო, ვინ იქნებოდი იმ ფიქრის გარეშე, რომ ის ამას არ უნდა გეუბნებოდეს, ან ვინ იქნებოდი იმ ფიქრის გარეშე, რომ ის უხეში არ უნდა იყოს. ჩემ შემთხვევაში რო არ მქონდეს ეს ფიქრი იგივე მომენტში, იქნებოდი ძალიან თავისუფალი, ძალიან მშვიდი, საერთოდ არც არანაირად არ იმოქმედებდა ჩემს განწყობაზე არავის დამოკიდებულება და არავის განწყობა. გამიკვირდებოდა, რომ ხო კარგად არის დავუშვათ ალბათ უთხასიათზე, ანუ ჩემს თავზე საერთოდ არ მივიღებდი ამ ყველაფერს. ის არ უნდა იყოს, ის არ მექნებოდა ფიქრი, რომ ის არ უნდა იყოს უხეში.
ძალიან გახსნილი ვიქნებოდი. გავუღიმებდი, იმიტომ რომ არანაირი უარყოფითი განცდა ემოცია არ მექნებოდა, ძალიან გახსნილი ვიქნებოდი, იქით ვაჩუქებდი ღიმილს. ფიქრის გარეშე რომ ის არ უნდა იყოს უხეში. შეიძლება დავინტერესებულიყავი, ხო ყველაფერი რიგზე არის. შეიძლება და ეს მეკითხა კიდევაც. ვიქნებოდი იმ ფიქრის გარეშე, რომ ის არ უნდა იყოს უხეში, ან რომ ის თავის კლიენტებს უნდა ემსახურებოდეს ყურადღებით, ან ხალისით, ვიქნებოდი ამ ფიქრის გარეშე იგივე სიტუაციაში და იგივე მომენტში. ძალიან მშვიდი ვიქნებოდი. ხო, ძალიან нейтралури выкнебоди. Тина, можете пояснить, что происходит сейчас? Здравствуйте, Виталий, это на грузинском языке, на Facebook Live, и я сейчас говорю с грузинскими людьми о методе работы Байрон Кейти. Я представитель этой методы в Грузии, и мы вместе сейчас работаем. Иногда я провожу и на русском языке тоже, и вы можете лайкнуть эту страницу, и когда будет на русском языке, вы тоже можете присоединиться. Нам спасибо за ваш интерес. Давბრუნდები ამ პროცესს. ხო, ანუ ძალიან საინტერესო არის, пожалуйста. ძალიან საინტერესო არის, რომ ესე იგი ფიქრთან ერთად განუცადეს სტრესი, გავბრაზდი, რაღაცნაირად ნერვები მომეშალა, არ მივიღე ის ადამიანისად როგორიც იყო, ჩემს თავზე მივიღე ეს რეაქცია. Ничего, все хорошо. Спасибо за интерес. და ამ ფიქრის გარეშე ვარ თავისუფალი და ვაგრძელებ იმას, ვაგრძელებ რომ დავუშვათ წავიდე ჩემს მაგიდასთან დავჯდე, გავაკეთო ჩემი საქმე და არანაირი არც გაბრაზება, არანაირი ვაფშე რეაქციაც არ მაქვს, ასე ვთქვათ. არც ვაქცევ ყურადღებას სხვა ადამიანის განწყობას, ანუ ჩემს თავზე ამას არ ვიღებ. ანუ ფიქრთან ერთად ბრაზდები, ფიქრის გარეშე ვარ თავისუფალი და მშვიდი. და ეს ძალიან საინტერესო არის, რომ თუ ფიქრთან ერთად ვარ სტრესში, ან ბრაზდები და ფიქრის გარეშე ვარ თავისუფლები და მშვიდები, პრობლემა სად არის? ჩვენს ფიქრებში თუ ადამიანებში და ჩვენ ვცდილობთ ხოლმე რომ ადამიანები შევცვალოთ, მაგრამ თუ ჩვენს ფიქრებს შევცვლით და ამ ფიქრებისგან გავთავისუფლდებით, იქნებ ჩვენში ძალიან დიდი ძალა მოვძებნოთ და იქნებ ძალიან დიდი თავისუფლება მოვძებნოთ და ჩვენ არ ვიყოთ სხვა ადამიანების რეაქციებზე დამოკიდებულები, სხვა ადამიანების დამოკიდებულებაზე, ასე ვთქვათ, დამოკიდებულები, რომ ასე ვთქვათ, უფრო მეტი თავისუფლება მოვძებნოთ ჩვენში და ვიყოთ ისეთები, როგორებიც ვართ და არ დაველოდოთ, ვინ არის კეთილგანწყობილი ჩვენს მიმართ, ვინ არ არის კეთილგანწყობილი და ამან ჩვენ ხელი არ შეგვიშალოს. კარგი, როდესაც გამოვიკლოთ ამ ფიქრს, შემდეგ გადავდივართ შებრუნებებზე და შებრუნებები ეს არის ალტერნატიული რეალობის განხილვა, რომ იქნებ აქ სხვა რამ იყო მართალი და არა ის, რომ სიტყვაზე ის არ უნდა იყოს უხეში, ან რომ ის უხეში არის ზოგადად. ანუ, როდესაც სიტყვაზე გვაქვს ჩემ შემთხვევაში ფიქრი არის, რომ ის არ უნდა იყოს უხეში, ამას ვაბრუნებთ ჯერ საკუთარი თავისკენ, რომ მე არ უნდა ვიყო უხეში. და რატომ არის მართალი, რომ მე არ უნდა ვიყო უხეში და არა ის, რომ ის არ უნდა იყოს უხეში? და შეიძლება აღმოვაჩინოთ, რომ პირიქით ჩვენ არ გვაინტერესებს სხვები რამდენად უხეშები არიან, ან ცდილობიანები, ჩვენ შიგნიდან ჩვენს გულს უნდა რომ ჩვენ თვითონ არ ვიყოთ უხეშები და ჩვენ ამას ვაბრალებთ სხვა ადამიანებს და გვინდა რომ მათი სიუხეშე გამოვასწოროთ, მათი სიუხეშე შევცვალოთ და სინამდვილეში ჩვენი საკუთარი გვაწუხებდეს. ამ შემთხვევაში მე არ უნდა ვიყო უხეში, ეს მართალი არის იმიტომ, რომ და ვეძებთ მინიმუმ 3 არგუმენტს და მაგალითად რატომ არის ეს უფრო მეტად მართალი. ჩემ შემთხვევაში ეს მართალი არის იმიტომ, რომ მე ის გავაკრიტიკე, განვიკითხე და რაღაცნაირად, ანუ ცუდი შთაბეჭდილება შემექმნა მასზე, რომ ის ალბათ უხეში ადამიანი არის,
არ არის ესეთი თბილი ადამიანი, არ არის კარგი თანამშრომელი, თავის საქმეს არ აკეთებს კარგად და ესეთი წარმოდგენები შემექმნა და მე თვითონ ფიქრებში ვიყავი მის მიმართ უხეში. მე არ უნდა ვიყო უხეში და მე უნდა შემეძლოს გაღიმება თუ მე მეღიმება და მე მინდა რომ გავუღიმო ადამიანებს, ზოგადად ეს ჩემში არის და ჩემი ბუნების ნაწილი არის, რომ მე ძალიან მიყვარს ადამიანებს როცა ვუღიმი და თუ მათგან არ ვგრძნობ მზანიშვილად ხდება საბედნიეროდ ეს დადები დამოკიდებულებას. ამ შემთხვევაში მე ვეღარ ვუღიმი ხოლმე მათ და ასე ვთქვათ, ჩემს სითბოს ვეღარ უზიარებ ხოლმე მათ და ამ დროს თითქოს ჩემში ეს თვისებები იხშობა სადღაც და იმის გამო რომ სხვამ არ გამოიჩინეს დამოკიდებულება, შემიძლია მეც ვეღარ გამოვიჩინო, რაც ჩემს ნამდვილ ბუნებას ეწინააღმდეგება. ამიტომ მე არ უნდა ვიყო უხეში და მე თუ მინდა რომ გავიღიმო და მე თუ მინდა რომ ვიყო ისეთი როგორიც ვარ, შემიძლია რომ ეს გავაკეთო იმის და მიუხედავად სხვა ადამიანი როგორი არის, ან როგორ ხასიათზე არის, რომ მე არ ვიყო სხვების შეხედულებებზე, დამოკიდებულებებზე, განწყობებზე, ასე ვთქვათ, დამოკიდებული. კიდე რატომ არის მართალი, რომ მე არ უნდა ვიყო უხეში ამ სიტუაციაში? მე არ უნდა ვიყო უხეში საკუთარი თავის მიმართ, იმ მხრივ, რომ ჩემს თავს არ განვაცდებინო სტრესი, გაღიზიანება, მიუღებლობა რაღაცის ან ვიღაცის არ უნდა ვიყო უხეში, რომ ხასიათი არ გამიფუჭდეს იმ მომენტში, მახსოვს რომ რაღაცნაირად იმ რამდენიმე წუთის განმავლობაში ძალიან კარგი ხასიათზე შემოვედი და მე რაღაც თითქოს ცოტა ხასიათი შემეცვალა და რაღაცა ცოტა ხანი ვიყავი ცოტა ცუდ ხასიათზე დამწუხრებული და შემდეგ ისევ კარგი ხასიათზე დავდექი, მაგრამ რაღაც პერიოდი რამდენიმე წუთი ხო ვიყავი ცოტა დამწუხრებული და მე თვითონ არ უნდა ვიყო უხეში ჩემი თავის მიმართ და არ უნდა დავამწუხრო საკუთარი თავი რაღაც გარემო პირობების გამო. და გავლენით, ასე ვთქვათ. კიდე რატომ არის მართალი, რომ მე არ უნდა ვიყო უხეში? მე არ უნდა ვიყო უხეში ჩემი თავის მიმართ და უშვილს განვიხილოთ. ხო, მე არ უნდა ვიყო. შემთხვევით სიუხეში არის ისიც, რომ სხვა ადამიანების განწყობებით დამოკიდებულებები საკუთარ თავზე მივიღო, პირადად მივიღო, რომ ეს მე მეხება, მაგრამ სინამდვილეში, რასაც ხვები ჩვენს მიმართ გამოხატავენ, შეიძლება ჩვენ საერთოდაც არ გვეხებოდეს და ეხებოდეს უფრო მეტად მათ და მათ სამყაროს აღქმას და ადამიანების აღქმას და საკუთარი თავის აღქმას, ვიდრე ჩვენს აღქმას. ამიტომ მე არ უნდა ვიყო საკუთარი თავის მიმართ უხეში და არ უნდა მივიღო სხვების რაღაცა ტონი, ხმის ტონი თუ რაღაც დამოკიდებულება პირადად, რომ ეს მე მეხება. და ამისგან თავისუფალი მინდა რომ ვიყო, ამიტომ ჩემთვის არის ეს მართალი, რომ მე თვითონ არ უნდა ვიყო უხეში საკუთარი თავის მიმართ. ამ შემთხვევაში ჩემთან მეტი მაგალითი არ მოდის, თქვენ შემთხვევაში საინტერესო არის თქვენთან როგორი მაგალითები მოდის, შეგიძლიათ რომ ჩატში გააზიაროთ. და როდესაც პირველ შებრუნებას ვაკეთებ, გადავდივართ მეორე შებრუნებაზე, ამ შემთხვევაში მე ორივე შებრუნება ერთად გამომივიდა. ერთი არის რომ მე არ უნდა ვიყო უხეში ჩემთან მიმართებით და მე არ უნდა ვიყო უხეში მეორე მასთან მიმართებით. ამ შემთხვევაში ორივე ვთქვი, ამიტომ პირდაპირ მესამე შებრუნებაზე გადავალ, რომელიც არის საპირისპირო შებრუნება. რომ თუ მე მჯერა რომ სხვა არ უნდა იყოს უხეში, ახლა ვნახო საპირისპირო, რომ ის უნდა იყოს უხეში და რატომ არის მართალი, რომ სინამდვილეში როდესაც ადამიანები არიან უხეშები, ისინი უნდა იყვნენ უხეშები. და რატომ არის ეს უფრო კეთილი, ასე ვთქვათ, ჩვენი მხრიდან, რომ ეს რეალობა მივიღოთ და უფრო ესე ვთქვათ, ჰარმონიული ჩვენ თავთან მიმართებით, ვიდრე ის რომ ჩვენ ვეკამათოთ რეალობას და არასხები არ უნდა იყვნენ უხეშები, ადამიანები საერთოდ არ უნდა იყვნენ უხეშები, ისინი ყოველთვის თბილები უნდა იყვნენ და ასე შემდეგ. რატომ არის მართალი, რომ ის უნდა იყოს უხეში? ჩემს შემთხვევაში, ამ სიტუაციაში ის უნდა იყოს უხეში, იმიტომ რომ ის არის უხეში იმ სიტუაციაში, მე ესე ვხედავ, ის უხეში არის და რეალობა ყოველთვის ყველაზე კარგად გვაჩვენებს რა უნდა ხდებოდეს, ან რა არ უნდა ხდებოდეს. რეალობა ჩვენ კარგ ნახობს, რომ თუ ადამიანი აკეთებს იმას, რაც აკეთებს, ან თუ ის ხდება, როგორც ხდება, ესეც უნდა ხდებოდეს, იმიტომ რომ რეალობა იმ მომენტში ესე არის. შეიძლება 5 წუთში შეიცვალოს, ერთ დღეში შეიცვალოს, ერთ კვირაში, ერთ წელიწადში შეიცვალოს, მაგრამ იმ მომენტში ეს ხდება და როდესაც რაც ხდება იმას ვეკამათებით, ეს არის ასე ვთქვათ, არც ისე ჭკვიანური და პირიქით ძალიან ზოგადად მტკივნეულიც არის, რადგანაც არ ვიღებთ იმას, რაც არის და იმედია რომ ეს მაური ხელს შეგიშლით თქვენ და ამ შემთხვევაში გამეწყდა აზრი ჩემი ყურადღება წავიდა ხმაურისკენ. ხო, ანუ როდესაც რეალობას ვეკამათებით, ხო,
სტრესი შემოდის ჩვენში და არ ვიღებთ იმას, რაც არის და ვკარგავთ თავისუფლებას და გადავდივართ ფანტაზიებში, როგორ უნდა ხდებოდეს, როგორი უნდა იყოს ცხოვრება, როგორი უნდა იყვნენ ადამიანები, როგორ უნდა გვექცეოდნენ, როგორ უნდა ცხოვრობდნენ ისინი და რაღაცნაირად საკუთარ თავსაც შორდებით და რეალობასაც კი შორდებით ხოლმე. ამიტომ ეს არ არის ასე ვთქვათ კარგი გზა, ამას ჩვენთვის სიმშვიდე არ მოაქვს, უფრო მეტად სტრესი მოაქვს. ამიტომ ის უნდა იყოს უხეში, თუ ის უხეში არის და მე ეს არ მეხება, ასე ვთქვათ, ის უნდა იყოს უხეში, მართალი არის ეს, იმიტომ რომ თუ ის უხეში არის, ანუ ამ შემთხვევაში მე ვისწავლი უფრო ადვილად და თავისუფლად ადამიანებთან ურთიერთობას, რომლებიც არიან უხეშები, ისე რომ მე ამაზე არ გავბრაზდე, ისე რომ მე ეს პირადად არ მივიღო და მათ მივცე უფლება, რომ იყვნენ თავიანთ განცდებში, იყვნენ თავიანთ შეხედულებებში, იყვნენ თავიანთ შინაგან ასე ვთქვათ მდგომარეობაში და მე ამან დისკომფორტი არ შემიქნას და მე ეს პირადად არ მივიღო. ჩვენი სავარჯიშო არის, რომ ადამიანები იყვნენ უხეშები და უშუალოდ თუ მელაპარაკებიან იმ მომენტში, ან მესალმებიან უხეშად, კი ბატონო მომესალმო, მე ეს არ მეხება და მე შევძლო ძალიან მარტივად და თავისუფლად ამ შემთხვევაში მათთან ურთიერთობა ყოველგვარი ფიქრების გარეშე როგორები უნდა იყვნენ ან არ უნდა იყვნენ ისინი. კიდევ რატომ არის მართალი, რომ ის უნდა იყოს უხეში? ხო, ამ შემთხვევაში ზოგადად ადამიანები არიან ჩვენი სარკეები. თუ ვიღაც არის ჩვენთან უხეში, შეიძლება იმ მომენტში ჩვენ საკუთარ თავთან ვიყოთ, ან სხვებთან ვიყოთ უხეში, ან თუ ვიღაც არის უყურადღება ჩვენთან ურთიერთობაში, ეს შეიძლება გვაწუხებდეს, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ვიყოთ უყურადღებოები საკუთარი თავის მიმართ, ანუ სარკეები არიან, სარკეებივით აგვირეკლავენ, სარკისებრ აგვირეკლავენ სხვა ადამიანები და გვაჩვენებენ ჩვენ თავად როგორ ვექცევით მათ, ან როგორ ვექცევით საკუთარ თავს, ან რისი გჯერა ზოგადად, რა ფიქრების გჯერა და რა ფიქრები გვმართავს და ეს ყველაფერი ძალიან კარგად გვაჩვენებს რისგან გათავისუფლება გვჭირდება და რა მხრივ შეგვიძლია საკუთარ თავს ჩაუღრმავდეთ და გამოვიკვლიოთ რისი გჯერა ან რა გვიშლის ხელს და გავათავისუფლოთ საკუთარი თავი. ამ შემთხვევაში ის უნდა იყოს უხეში, რომ თავისი უხეში დამანახოს მე სად ვარ ხოლმე უხეში და სად მიშლის ეს ხელს ცხოვრებაში, ან სხვა ადამიანებთან ურთიერთობაში სად მიშლის ხელს, ან საკუთარ თავთან ურთიერთობაში სად მიშლის ხელს. ამიტომ ადამიანები ზოგჯერ უნდა იყვნენ უხეშები, რომ ასე ვთქვათ სარკეში ჩაგვახედონ და დავინახოთ ჩვენ სად ვაკეთებთ იგივეს და სად გვიქმნის ეს დისკომფორტს. ამიტომ შეგვიძლია ხოლმე ესე ამ შემთხვევაში ვისწავლოთ კიდევაც ამ ადამიანებისგან და ჩვენი გაკვეთილი მივიღოთ. ამ შემთხვევაში ანუ ეს ერთი ფიქრი, რომ ის არ უნდა იყოს უხეში, რომელიც ჩემი სამუშაო ფურცლიდან მესამე პუნქტის ფიქრი იყო, აი ამ სახით ამგვარად გამოვიკვლიე მე თქვენთან ერთად და დარწმუნებული ვარ, ვისაც ქონიათ მსგავსი სიტუაცია, ეს ძალიან დაგეხმარებოდათ, ან ვისაც გაქვთ მსგავსი ფიქრები, ან ნებისმიერი სხვა ფიქრი, ამ ასე ვთქვათ, ამ გზით, როდესაც თქვენს გამოიკვლევთ, თქვენს იპოვით თქვენში იმ თავისუფლებას და იმ სიმშვიდეს, რაც ახლა ამ მომენტში მე ვიფიქრე, რადგანაც ამ ფიქრის გამოკვლევა და მე მჯეროდა ნამდვილად რომ ის არ უნდა იყოს უხეში და ეხლა დაუშვათ სხვა სიტუაციაში რომ მოვხდე, ან ვიღაც რო იყოს უხეში, ან არც ისე ზრდილობიანი, ან კარგად რომ არ მომსახურო, შეიძლება ამან არ შემაწუხოს და სიტყვაზე ამ ხასიათი არ გამიფუჭოს, უბრალოდ მივიღო ის ადამიანი ისეთ როგორიც არის და გავაგრძელო, დაუშვათ სხვაგან წავიდე, აღარ დავბრუნდე იქ, უბრალოდ მივიღო რომ ის არის ესეთი, ეს მე არ მეხება, ეს მისი საქმე არის, მისი პრობლემა არის და რა შემიძლია გავაკეთო კარგი მე ჩემი თავისთვის, რაც მე სიამოვნება და სადაც მე სიამოვნება, სადაც შემიძლია წავიდე. ანუ ისე რომ უმტკივნეულოდ, ისე რომ არანაირი სტრესი ამან არ გამოიწვიოს, პირიქით ლავირება შევძლოთ ხოლმე და არ გავჩერდეთ ერთ ადგილას, არ ვეკამათოთ რეალობას, რომ არა, ის უხეში არ უნდა იყოს, სხვანაირი უნდა იყოს, უფრო თბილი უნდა იყოს, ის უფრო კარგად უნდა ემსახურებოდეს კლიენტებს და ასე შემდეგ. ანუ ესეთ დროს ჩვენ ვსწავლობთ ლავირებას და რეალობის მიღებას ისეთ როგორიც არის და იმ მომენტში საუკეთესო გამოსავლის მოძებნას და არა კამათს რომ რეალობა უნდა შეიცვალოს, ადამიანები უნდა შეიცვალონ, რომ ჩვენ ვიყოთ მშვიდად, ჩვენ ვიყოთ კარგად, ჩვენ ვიყოთ ბედნიერები, ჩვენ ვიყოთ თავისუფლები, ჩვენ ვიგრძნოთ ჰარმონია და ასე შემდეგ. ესეთ დროს, როდესაც გარემოზე ვართ დამოკიდებულები და სხვა ადამიანებზე, როგორები არიან ისინი, ძალიან ძნელია ცხოვრება, რადგანაც ისინი ყველანაირები შეიძლება იყვნენ და ზოგადად არასტაბილური არის თუ ჩვენ გარემოზე და სხვა ადამიანებზე ვართ დამოკიდებულები, მაგრამ თუ საკუთარ ფიქრებზე, საკუთარ ასე ვთქვათ
თავზე ვიქნებით დამოკიდებულები, მხოლოდ ამ შემთხვევაში ძალიან დიდი თავისუფლება შეგვიძლია ვიპოვოთ და პირიქით დიდი სიმშვიდეს და ძალიან დიდი ძალაც გაცოცხლდეს და დაბრუნდეს ჩვენში და გაიღვიძოს ამ ძალამ ჩვენში, რომელსაც მე შინაგან ძალას ვეძახი, რომ ჩვენში მოვაგვაროთ ყველაფერი, რაც გვაწუხებს და აქედან გამომდინარე შემდეგ გამოვიწვიოთ ცვლილებები გარემოში. ჩემს შემთხვევაში ყოველთვის ასე ხდება, როდესაც ჩემი ფიქრები იცვლებიან, სხვადასხვა მეთოდებით, ეს იქნება ბაირონ კეითის სამუშაო თუ სხვა მეთოდები, სადაც ჩემს ქვეცნობიერზე ვმუშაობ ხოლმე, ყოველთვის ჩემს ირგვლივ შემდეგ გარემო იცვლება. იმიტომ რომ მე თვითონ ვიცვლები და მე ვიცვლები ის, ვინც ამ ყველაფერს აღიქვავს. ამ შემთხვევაში ძალიან მაგარი არის საკუთარ თავზე მუშაობა, რომ არ დავხარჯო ძალიან ბევრი დრო და ენერგია, რომ სხვა ადამიანებზე არ დავხარჯოთ, რომ ისინი შევცვალოთ, ისინი ავგზარდოთ თავიდან, ისინი გავაუმჯობესოთ თუ ისინი გადავაკეთოთ, უბრალოდ ჩვენს თავს დაუბრუნდეთ და ჩვენ რაც გვაწუხებს ამაზე ვიმუშაოთ, ამისგან გავთავისუფლდეთ და ნებისმიერი ერთი სიტუაციას დაუშვათ, რაზეც ვიმუშაობთ ხოლმე, თავს ჩვენს ცხოვრებაზე ისახება და მსგავს სიტუაციებზე ისახება და ჩვენ ძალიან დიდ თავისუფლებას პოულობთ ხოლმე. ჩემს შემთხვევაში ეს ხდება და ძალიან დიდი თავისუფლება და სიმშვიდე შემოდის ჩემში და არ ვიცი, საგრძნობლად უმჯობესდება ჩემი ყოველდღიური ცხოვრება, ადამიანებთან ურთიერთობა და ძალიან, ასე ვთქვათ, დიდ თავისუფლებას და სიმშვიდეს მანიჭებს ეს ყველაფერი. ეს არის გზა ამ შემთხვევაში, რომელიც ჩემთან ძალიან, მე ძალიან მეხმარება და ძალიან ბევრი ადამიანს ეხმარება, ზოგადად ბაირონ კეითის სამუშაო მთელი მსოფლიოს მასშტაბით და მე მიხარია, რომ ქართველებსაც აქვთ ამის შესაძლებლობა და ეს 7 დღიანი Facebook Live სერიები ზუსტად ამას ემსახურება. ზოგადად ძალიან ბევრი საკითხზე არის შესაძლებელი მუშაობა, როგორც Facebook Live-ის დასაწყისში აღნიშნე, ჩვენ შეგვიძლია გავთავისუფლდეთ ისეთი ღრმა ტკივილისგან, ტრამვული გამოცდილებებისგან, რასაც ვერ ვიღებთ ჩვენს ცხოვრებაში. ხშირად ეს შეიძლება ეხებოდეს მშობლებთან ურთიერთობას, საყვარელ ადამიანთან ურთიერთობას და იმის გამო, რომ ამისგან არ თავისუფლდებით და ეს ტკივილი, ეს მიუღებლობა, ეს წენა, ეს ბრაზი ჩვენში არის, გვიწევს ამით ცხოვრება და ძალიან ვიტანჯებით და ძალიან გვტკივა და შემდეგ მუდმივად სიტუაციებს ვიზიდავთ ჩვენ ცხოვრებაში, მაგრამ საკმარისია ამაზე ვიმუშაოთ, გავთავისუფლდეთ, რომ ჩვენში ძალიან დიდი სინათლე შემოდის, ძალიან დიდი თავისუფლება შემოდის, ძალიან დიდი სიმძიმეს, რომ სიმძიმისგან რომ გავთავისუფლდებით და ეს არის ძალიან კარგი გზა და ძალიან კარგი საშუალება. და ძალიან ეფექტური. ეს იყო, ასე ვთქვათ, დღევანდელი live ჩართვა. მესამე პუნქტზე, მესამე ფიქრზე, სტრესულ ფიქრზე მუშაობის და გარდა ამისა, რაზეც ვიმუშავებ, მინდა გითხრათ, რომ 13 ნოემბერს იწყება ჩემი ონლაინ პროგრამი საკუთარ თავთან ჰარმონიაში. მეორე სეზონი, მეორე ნაკადის მიღება მაქვს დაწყებული და თქვენ შეგიძლიათ შემომიერთდეთ, თუ გსურთ, რომ უფრო ჰარმონიულად იყოთ საკუთარ თავთან, სხვა ადამიანებთან, თქვენი ცხოვრება იყოს უფრო ჰარმონიული. მართალია კი შესრულებად არის ცოტა რთული. ხო, თავიდან ცოტათი შეიძლება რთულად ჩანდეს, მე მახსოვს, როდესაც ჩემს მენტორთან მუშაობდი, ან ბაირონ კეითთან პირადად ვისწავლედი, ეს ამ მეთოდით ჩემთან იმუშავა ჩემმა მენტორმა, მის ქალთა კლუბში ვიყავი, ასე ვთქვათ და პირველად როდესაც ამ შეკითხვას მისმევ და იმდენად მე რთულა, რომ მეთქი ეს რა საშინელება არის, აღარ გამოგონოთ, აღარ მომაკაროთ, ეს ბაირონ კეითს ამუშავ თუ რაც არის თქო, ძალიან ესეთი რთული იყო ჩემთვის და შემდეგ უკვე პრაქტიკაში ნელ-ნელა იმდენად მარტივი აღმოჩნდა პირიქით, ძალიან არ ვიცი, იმდენად მარტივად ისეთი ღრმა ტკივილები და წყენები, არ ვიცი, დღეს მაგალითად ჩემს კლიენტთან მუშაობდი, ვერ გეტყვით რა სიღრმის ტკივილზე ვიმუშავეთ და ისე მარტივად, რომ მე თვითონაც გაოცებული ვიყავი და ზოგჯერ ამ მეთოდით განსაკუთრებით, როდესაც მუშაობ, მიკვირს ხოლმე, რომ რაღაცა, ან რა შეკითხვები ისმევა ჩემი მხრიდან, ან რაღაც ისეთ ტკივნეულ, არ ვიცი, მთელი ცხოვრება რო გმართავს, წლები, 10 წელი, 20 წელი, 30 წელი რაღაც ტკივილი, ისე მარტივად მუშაობთ ამ ტკივილზე, ისე მარტივად თავისუფლდებით, დღეს ჩემი კლიენტი იყო გაოცებული, რომ რანაირად, როგორ, საერთოდ სხვა თემაზე ვაპირებდით მუშაობას და
ამ როდესაც დავიწყეთ ბაირონ კეითის სამუშაოდ იმუშაობას, არ ვიცი, მე გამომივიდა თუ ეს მეთოდი არის ძლიერი ვერ გეტყვით, დღემდე ამ ემოციებში ვართ. ის ორივე არჩევანი და გაეკეთებინო, ერთ თემას აირჩევდა თუ მეორეს და ორივე თემა ხომ მოვიცავით და მესამე თემიდან დავიწყეთ, ისე რომ ორივე თემა მოვიცავით და რეალურად სამი ძალიან პრობლემური საკითხი ერთ სესიაში გადავწყვიტეთ ერთიანად და მე თვითონაც გაოცებული ვიყავი, არ ვიცი როგორანაირად ვერ გეტყვით, ვერ ვხსნი დღემდე. უბრალოდ ეს არის, არ ვიცი, ძალიან ღრმა პროცესი არის და ძალიან შემოქმედებითი არ ვიცი, საოცარი პროცესი არის, ვერ გეტყვით რა სიღრმეებში მივყავართ და ისეთ სიმართლეს გვაპოვნინებს, რომელიც ძალიან დიდ არ ვიცი, დიდ სივრცეს ხსნის, ძალიან დიდ თავისუფლებას, სიმშვიდეს, სიყვარულს, მადლიერებას ხსნის ჩვენში და ძალიან კარგი არის ამ განცდებით ცხოვრება და ძალიან ცუდი და ძალიან მტკივნეული და ძნელი არის ამის გარეშე ცხოვრება. და ძალიან კარგი არის, რომ ჩვენში არის იმის შინაგანი ძალა, რომ ყოველთვის შეგვიძლია ეს გადაწყვეტილება მივიღოთ და შევიცვალოთ ჩვენი თავი, ჩვენი ფიქრები, ჩვენი შეხედულებები და ჩვენი ცხოვრება უფრო ლაღი, თავისუფალი და ბედნიერი გავხადოთ. და სწორედ ამას ემსახურება ჩემი ონლაინ პროგრამა, რომლის მეორე სეზონიც იწყება 13 ნოემბერს, მიღება უკვე დაწყებული არის ახალი ნაკადის და ჩვენ მუშაობთ 3 თვის განმავლობაში, 12 კვირის განმავლობაში და მოვიცავთ 12 მოდულს, მუშაობთ მშობლებთან ურთიერთობაზე, საყვარელ ადამიანთან, მეუღლესთან, შეყვარებულთან, პარტნიორთან ურთიერთობაზე, მეგობრებთან ურთიერთობაზე, საკუთარ სხეულთან ურთიერთობაზე, ახლა ვამთავრებთ სხეულის მოდულს მეხუთე კვირას, ფულთან ურთიერთობაზე, თავისუფლდებით იმ შიშებისგან, რაც გვაქვს, იმ თვითკრიტიკული აზრებისგან თავისუფლდებით, რაც გვაქვს დავწერე ხლა ამ ონლაინ პროგრამის ფულსაც შეგიძლიათ თქვენ შეხვიდეთ, გაეცნოთ და თუ იგრძნობთ, რომ თქვენ ეს გჭირდებათ და თქვენ ცხოვრებას უფრო ბედნიერს გახდით და თავისუფლებას თუ თქვენთან ეს რეზონირებს, შეგიძლიათ თქვენ შემოგვიერთდეთ და მუშაობთ კიდევ ტრამბული, სტრესული სიტუაციისგან გათავისუფლებაზე. ძალიან ღრმა და ტრანსფორმაციული შედეგები შეგიძლიათ რომ მიიღოთ, თუ რა თქმა უნდა ამის სურვილი, მზაობა გაქვთ და გინდათ რომ საკუთარ თავს მიანიჭოთ. ამ პროგრამაში თქვენ შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ. არის სპეციალური აქცია ფასთან დაკავშირებით, რომელიც მხოლოდ 25 ოქტომბრის ჩათვლით მოქმედებს და შეგიძლიათ ვინც ასე ვთქვათ სწრაფად ჩაერთვება, მისთვის არის სპეციალური შეღავათი, გეტყვით როგორი შეღავათი, ასევე ვინც დაინტერესებული არის, ზოგადად სტანდარტულად არის ორი პაკეტი, სტანდარტული პაკეტი და VIP პაკეტი, რომლის ღირებულებაც 3 თვის განმავლობაში არის სტანდარტული შემთხვევაში 399 ლარი, ანუ მთლიანი 3 თვე და VIP პაკეტი არის 799 ლარი და 25 ოქტომბრამდე არის სტანდარტული პაკეტი 399 ლარის მაგივრად 199 ლარი. ძალიან კარგი ფასდაკლება არის და შეგიძლიათ რომ ამ ფასით შემოგვიერთდეთ სტანდარტული პაკეტის ფარგლებში და მეორე პაკეტი VIP პაკეტი ღირს 799 ლარი და 25 ოქტომბრამდე ღირს 499 ლარი. და შეგიძლიათ რომ თუ VIP შეუკვეთავთ ამ შემთხვევაში თქვენთან შევა 3 ინდივიდუალური შეხვედრა, რომლის ცალკე ღირებულება არის 450 დოლარი ერთად, ანუ 2 საათიანი სესიები არის, ჩემთან ერთი სესია 2 საათიანი ღირს 150 დოლარი და ესეთი 3 სესია შედის და შეგიძლიათ, არ ვიცი, ნახევრის ფასი გამოდის, მე მგონი ამ პაკეტის შემთხვევაში, ამ პაკეტის შეძენის შემთხვევაში ეს და შეგვიძლია რომ ჩვენ ინდივიდუალურადაც ვიმუშაოთ თქვენს პრობლემებზე და გათავისუფლდებით ამ პრობლემებისგან, რაც გაწუხებთ. გარდა ამისა კიდევ მაქვს ძალიან კარგი აქცია ინდივიდუალური სესიის შემთხვევაში. ეს აქცია მქონდა საფუძვლში, რომელიც ძალიან გაამართლა და ძალიან ბევრი ადამიანისთვის იყო ძალიან სასარგებლო. ეს არის 2 საათიანი სესია 1 საათის ფასად. 2 საათიანი სესია ღირს 150 დოლარი, 1 საათიანი სესია ღირს 75 დოლარი და თქვენ შეგიძლიათ 25 ოქტომბრამდე 2 საათიანი სესია 150 დოლარის ღირებულები შეიძინოთ 75 დოლარად, ანუ ნახევარ ფასად და ჩვენ შეგვიძლია ვიმუშაოთ თქვენს ნებისმიერ პრობლემაზე, რაც გაწუხებთ. ეს შეიძლება იყოს ბრაზი, ტკივილი, მეტგაცრუება, ადამიანზე ვიმუშაოთ, რომელსაც ვერ პატიობთ
უფრო ამას გული გატკინათ და ამით თქვენ ძალიან დაეხმარებით საკუთარ თავს, რადგანაც მსგავს სიტუაციებს აირიდებთ თქვენ ცხოვრებაში მომავალში, რადგან როდესაც არ მუშაობთ ასეთ მტკივნეულ გამოცდილებებზე, ის მეორდება და ყოველ ჯერზე იზრდება ხარისხი ამისი, რადგანაც ჩვენ გამოვხიზლდეთ, რომ ამისგან გვჭირდება გათავისუფლება. თუ ამაზე არ მუშაობთ, ცხოვრება კიდევ უფრო რთულ შემთხვევებს გვთავაზობს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავთავისუფლოთ, რომ მსგავს სიტუაციები, მსგავსი ადამიანები ჩვენ ცხოვრებაში არ მოვიზიდოთ. თუ როდესაც ჩვენ ცხოვრებაში არის მტკივნეული განცდები, თუ დავაკვირდებით, სიტუაციები მეორდება ხოლმე, ადამიანები მეორდებიან ხოლმე და თითქოს ერთი ტიპის ადამიანებს ვიზიდავთ. ეს ხდება იმიტომ, რომ ჩვენში არის ეს პროგრამები, რაც სწორედ ამას განაპირობებს, რომ ესეთი ადამიანები ხდებიან ჩვენს გარემოცვაში, ჩვენს რეალობაში და ჩვენ სწორედ მათ ვიზიდავთ ხოლმე და როდესაც ამისგან თავისუფლდებით, სრულიად სხვა ადამიანები შემოდიან ჩვენს გარემოცვაში, ჩვენს რეალობაში და ეს კინეული გამოცდილებები ჩვენს შემთხვევაში აღარ მეორდება ხოლმე და აღარ ხდება და ჩვენში უდიდესი თავისუფლება და სიმშვიდე შემოდის და ძალიან მნიშვნელოვანია ამაზე მუშაობდეთ. მე ყოველთვის მუშაობ, ძალიან ბევრი ესეთი მსგავსი სიტუაცია მაქვს უკვე გაშვებული, გათავისუფლებული, რამაც სრულიად სხვანაირი ცხოვრება შემიქმნა, ძალიან თავისუფალი, ბევრად უფრო ლაღი, ბევრად უფრო შვიდი, ბევრად უფრო ჰარმონიული, ბევრად უფრო ბედნიერი და ძალიან მიხარია, რომ შემიძლია თქვენს დაგეხმაროთ ამაში, რადგანაც სხვა შემთხვევაში ძალიან ძნელი არის ცხოვრება და თუ ამისგან თავისუფლდებით, ძალიან თავისუფალი და ძალიან ლაღი და ძალიან ბედნიერი. და მჯერა რომ თქვენს დაგეხმარებათ ეს. მოკლედ ეს იყო, რაც მინდოდა რომ დღეს მე თქვა, გაუზიარეთ მეგობრებს ეს ჩართვა, თუ თქვენთვის იყო სასარგებლო და საინტერესო, შეგვიძლიათ ეს გაუზიაროთ თქვენს მეგობრებსაც, დარწმუნებული ვარ, რადგან ძალიან საინტერესო და სასარგებლო იქნება და შეიძლება მათ ძალიანაც კი სჭირდებოდათ ეს და უბრალოდ ამის გაზიარებით შეიძლება ძალიან დაეხმაროთ თქვენს მეგობრებს და გარდა ამისა, ვიტყოდი, რომ ყველაზე აქტიური ადამიანი აი ამ 7 დღის განმავლობაში, მე-7 დღეს ესეთი აქტიური ადამიანი გამოიკვეთება და ის იქნება გამარჯვებული, რომელიც სტანდარტული პაკეტით უფასოდ შემომიერთდება ჩემს ონლაინ პროგრამაში და აქტიურობა შედის ამ ჩართვების გაზიარება, კომენტარების დაწერა, შეკითხვების დასმა, გაცნობიერებების გაზიარება, ჩემთან ერთად მუშაობა, ჩატში პასუხების დაფიქსირება და ამით შეგიძლიათ თქვენი შანსი გაზარდოთ, რომ თქვენ იყოთ გამარჯვებული და შემომიერთდეთ ამ არაჩვეულებრივ პროგრამაში, რომელმაც უკვე ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრება შეცვალა ძალიან დადებითად და ძალიან სასიკეთოდ. მოკლედ ეს იყო დღევანდელი ჩართვა, გვატყუთ ყურადღებისთვის. დღის აქტიური ადამიანი შენ ხარ. მინდა გითხრა, მადლობა აქტიურობისთვის. კომენტარების დაწერე ყველა წამიკითხავს, იგი მე მყავდა ერთი კლიენტი, ბანკმა დაუყადაღა მთელი ქონება, მოკლედ დედაეტირა ტიპს და ის სულ კარგ ხასიათზე იყო და იცინოდა, აი სულ შურდა ასეთ ტიპების. შეგვიძლია ესეთი ადამიანები გავხდეთ. ძალიან მაგარი არის, რომ ცხოვრებაში ხდებოდეს ის, რაც ხდება და ჩვენ შიგნით ვიპოვოთ ის ზალა, რომ ვიყოთ თავისუფლები იმის და მიუხედავად რა შეიძლება მოხდეს ჩვენ ცხოვრებაში. ძალიან დიდი ზალა არის და ყოველთვის შეგვიძლია ეს ვიპოვოთ, თუ ამის სურვილი გვაქვს ჩვენ და თუ ჩვენს თავზე ვიღოთ პასუხისმგებლობას. მარიამ მიგწევს, რომ უქმეს მადლობა, საინტერესო იყო თქვენი მოსმენა, დიდი მადლობა მარიამ. ხო, მოკლედ ესე დაგემშვიდობებით, ახლა ვიფასო მეგობრებო და შევხვდებით ხვალ დღეს აღამოს, ან ხვალ დილით დავწერ, რომელ საათზე იქნება შემდეგი ლაივი და მოკლედ ხო, ეს მინდოდა, ეს იყო ჩვენი დღევანდელი ლაივ ჩართვა. ნახვამდის დაგემშვიდობებით და ბედნიერ საღამოს გისურვებთ. ნახვამდის.